რა სექსი? რატო სამუშაო აქ? შენ ხელფასს იღებ იქი და ნახე, დედა აშენს რა, ვერ ფეხს. როცა ზაფხულმა გული არ დატოვა, მაგრამ გცივა. დი. მოდი გავატანე და მოშვი, მოშვი, მოშვი. ესენი დაძმასთავით წიწკლავენ ერთმანეთში. ამან მამა არ მინდა ბავშვი რო ყავდესო. და მამამ ბავშვი დაიკავა და всё, ნახვამდისო ბავშვს აღარ მოგაფერებიებო და წიწკნიან ერთმანეთს. მე რა ვიცი, დაუწყვეტიათ ერთმანეთი, ოღონდ მე არ დამაჭირო ბავშვი. 무거워요. მოტო მოტო. პირდაპირ არ გამოგდები. გამოვედით მინი პიკნიკზე. იოანე, მამიკო და დედიკო. 치즈, 김치. 진짜 이렇게 찍어야겠어. 저기 이거 먹고 같이 먹어. 우와, 모토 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 모토. პატარა გოლიათია, პატარა გოლიათი. აი ესეთი მოსასვენებელი ადგილი არის ჩვენი ბინის უკან, ბავშვებს ასეირნებ ხოლმე რაღაცა და აი იდეალური ამინდია. მეც ვისვენებ ავადმყოფობის შემდეგ და ჩემი ბავშვიც..